ვერავ ხწერ სიტყვებით ესეთი გახარებლები არიან ჩემი შვილები ჩემი სიხარულს მათთან საზღვარი არ აქვს პირველი ჩი ძალიან მეხარია გამოჩნენ სურველები რომ გეხმარებიან იმ ადამიანებს ვინც ამ მეხმარა უსურვლე პირველი რიგში სიკეთეს ბედნიერებას და სიხარულს და ჯანმრთელობას ძალიან მეხარია რომ ესეთი კაი კეთილი ადამიანები არიან ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა სულ ჯანმრთელობა მოგცეთ გისურვლებთ ყველაფერს საუკეთესოს რაც კი ცხოვრებაში ყველასთვის დომებია თქვენ ოჯახში არ ყოფილიყოს არაფერი წენა და სევდა ყველაფერი კარგი ამბები ქონდეთ ახალი საწოლი აქვს ჩემ გოგოს და ძალიან ხარია და აი მულტიმედიაც უყურებს ტელევიზორი აქვს ჩემი ოცნება ახტარა ასე რომ თქვა ძალიან ძალიან ბედნიერია ეს ახმარება ჩემთვის ყველაფერს ნიშნავს ახლა. ახლა ვერ გავდიოდი იმის გამო რომ საქმე არ მქონდა. ახლა შევყრი სარეცხს და გაირეცხე. ბავშვებსაც უფრო დიდ ყურადღებას მივაქცე. ყვაცხი, ვერცხი. დიდი. ყველი. ვაჩი. მე მხრა მოწმია და ვერ აწევ ამას. ახალი ცხენია შემი. გამაწოდა. ყველა დიდი მადორა პრობლემები ხდება სერიოზული აბანო არა გვაქვს ოთახებში წყალი ჩამოდის სადაც ჩვენ წევართ ვანაოთ ტაშჩი ბავშვებსაც ტაშჩი ვაბანავებ საპირფარეშო არ გვაქვს და გავდივართ რესტორნის საპირფარეშოში ხაიცე ვაკეთებ საჭმეს წვიმა ქარია თუ სეტყვა თუ რაც არის ყველაფერი წვიმაზე ვაკეთებ სხვა გამზან და გავუკეთო ბავშვებსაც მე არც გაზი არ არის აქ არაფერი არ არის გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.